კანვაგდობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან ჩვენს ძინა საუბრებში რამდენიმეში შევეხეთ კაბადოგიელთაგან ოპირატესი ღირებულების მოღვაწეს, წმინდა ბასილი დიც, ერთობლივი მიმოხილვის შამს ამ სამი დიდი კაბადოგიელი მოღვაწისა, თქვით რომ თითოეულ მათგანს თავის თავადი პიროვნულად განსაკუთრებული ძვლიი აქვს, შეტანილი იმ მთლიან ღირსებაში, იმ მთლიან სიკეთეში, რასაც კაბადოგიური ღვთისმეტყველებო მეთოდება, რასაც კაბადოგიელ მამათამ ღვთის წინაშე შეrazioხილი და შთაუმავლობისთვის უდიდეს განძად დატოウェブული ნამოღვაწარი ეწოტება. ბასილიდიძე მეტნაკლებად ეს შტრიხები შეძლებით და გარდა წარმოვაჩინეთ, ამჯერად შევეხებით, რა თქმა უნდა, ასევე უდიდეს მოღვაწეს, წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველს, რომლის თუნდაც ზეწოდება ღვთისმეტყველი კაფიოთ გამოგყვეთს. torchus წინაშე ჩვენი სულიერი თოლის წინაშე ასაჩინოებს ამ პიროვნების ჭეშმარიტად განსაკუთრებულ ღირსებას. გარგარ არის ცნობილი, რომ ფაქტობრივად საკუთარ სახლად ღვთისმეტყველი უიშვიათესი ღირსების პიროვნებებს განეკუთვნათ პირველი მათგან მოიხსენებათ იყო იოანე მოციქული, იოანე ღვთისმეტყველი, სახარების სამი ეპისტოლისა და გამოცხადების ავტორი ეს წოდება განეკუთვნა სoret განსაკუთრებული ღვთისმეტყველებითი სწავლებების გამო რაც ყოვლითურт მსწოლავს იოანეს ნაწერებს იგივე სახელი მოგვიანებით განეკუთვნა მეათე მე11 საუკუნეების უდიდეს ღვთისმეტყველს წმინდა სვიმეონს რომელიც ასევე იყო ცნობილი წმინდა სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი და მათ შორის განეკუთვნებს წარуშლელ ადგილს წმინდა გრიგოლი კრიგოლნა ზიანზელი ისიც ღვთისმეტყველად წოდებული. აი ეს სამი მოღვაწე მიუხედავად იმისა რომ ყველა საეკლესიო ავტორი უეჭვლად ღვთისმეტყველია, ეს სამი ავტორი განსაკუთრებით ღრმა ღვთისმეტყველებითი მოძღურების, საღვთისმეტყველო სწავლებაში განსაკუთრებული წოდomis საფუძველზე, როგორც ვიღავნიშებთ, საკუთრი ღვთისმეტყველად იქნენ წოდებულნი. და, როგორც ვთქვით, თვით ეს წოდებაც გრიგოლ ნაზიანზელის გამურჩეულობა საუსებით კაფეოთ წარმოაჩენს ჩვენს სინაშემ. გრიგოლის მოღვაწეობის განხილვა, თუნდაც რომ ჩვენი ციკლი ლექციებისა თუ საუბრებისა დიდ რაოდენობამდე გაوسعდოთ, მაინც ვერა მოიცურება ამას აბსოლუტურად კულწფელათ ამბობთ. განოზომელია სხვა და სხვა წახნაგოვანია და ყველა წახნაგში ამოუწურავია ის საქმის მეტყოლო სულიერი ხედვა, როგორც პრაქტიკაში, ასევე თეორიაში. რაც საკვირთოდ ასევე ხედვით წმინდა გრიგოლისა და მას არ შევეწდებით, ესე იგი ამ ყოვლითურთ ამ უצורવાસ ღדיה არ შევეწდები და ვერც ვერავენ ვერ შექმედავს, ხოლო ყველაზე ასებით მიუთითებთ კოლვაცი მიზანდასახულობით, რაც არაერთგის აღგვნიშნავს, რომ ჩვენსამ საუბრებს მიმართულება მივცეთ და ინტერესებულ სმენელებს მართებული შტაბეჭდილება შეუკნათ, ორიენტირი გეზი მათი მიმართოთ იმ მართმალიდებლური სულიერი კალაპოტისკენ, რომლის მძინარების ერთი უმცლავესი ნაკადიც სპინდა გრიგოლ ხვთის მეტყელის სავლებანია. ეს სავლებანი ფაქტობრივად ერთი ჟანრობრივი სახეობის ძეგლებს შეა, წერილობით გამჟღავნებული, თქოუნდა შემთხვევითი ჟანრი გარდა იმ ერთისა, რომელსაც ახლა გულისხმობთ. გამოკვეთილია სპინდა გრიგოლ ხვთის მეტყელთა, მაგრამ ეს ერთი პირველადი ფაქტობრივად ყოლის მომცველია ეს არის ები თი და ძირითადი ეს გახლავთ ჰომિલેტიკური ჟანრი ჰომિલેტიკა ანუ მქადაგებლობი თმოღვაწეობა ეკლესიის მომებისა როგორც ცნობილია ერთი უდიდესი მარადმფეთქავი ზარღია მრავალჟანროვანი საეკლესიო ლიტერატურისა და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ თუ ფუძემდებლად არა საეკლესიო ჰომિલેტიკისა ამავე ჰომિલેტიკის ძолკართულ სიტყვას მოიშველიებთ გვირგვინოსან მყოფელად ანუ ამ ამავე ჰუმილეტიკისადმი გwirგვინის დამძგმლად და მაგwirგვინებლად უჭოლად წმინდა გრიგოლ ხთის მეტყვლე უნდა ვიგულისმოთ წმინდა ივანე ოხროპირთან ერთად. თუმცა ამ ორი დიდი მოღვაწე ამ ორი დიდი ჰუმილეტიკოსის ਖადაგებლის პიროვნული მხასიათებლები თუნდაც ერთი ჟანრის ჰუმილეტიკის ფარგლებში მკეთრად განსხვავებულია, და როცა ჩვენ წმინდა ივანე ოხროპირზე გვექნება მსჯელობა, შევეცდებით რომ ეს განსხოვებანი მკაფეოთ წარმოვაჩინოთ. ამჯერად გრიგოლ ხთის მეტყველს ვეხებით. ხომილიტიკას უწოდებთ მის სულიერ მემკვიდრეობას, თუმცა ძველთაგანვე და თანამედროვე მკვლევართგანაც ეს ხომილიები ეს ਖადაგებანი სწორედ ამ ეპითეტით განისაძღובה როგორც სულიერი სიტყვები. ლოგოი პნევმატიკოი ასეა ბერძნულად სულიერი ხომილიები, სულიერი სიტყვები, და აქ სულიერი უბრალო ეპითეტად არ მოიხმობა რომ იყო პირდაპირი მნიშვნელობით თუ შეიძლება ითქვას ჭეშმარიტად ღრთივსულიერ ციბრძნეთა გამომაჩინებელი ღრთივსულიერი სოფლის ზენა სოფლის განჭურეტათა ამ ქვეყნიდან დატევნისებრ განჭურეტათა გამომთქმელი გახლავთ წმინდა გრიგოლ ხთისმეტყველი მას ხოლოთ ხთისმეტყველი არ ეწოდება ეწოდება უფრო გამომეთყველიც და ზოგჯერ ეპითეტიც და ერთმისა ღმრთივ გამომეთყველი რადგანაც გამომეთყველებდა ანუ გამოთარგმნებდა ანუ გამოთქوامდა რა ზეციურ ჭეშმარიტებას ღთიურს იმავე ღთიური მადლის შეწევნით აღასრულებდა ამ მრავალთათვის მიუძდომელ და ზენა ღვაწლს არის ამგვარი ჩამოყალიბებული شهედულება სწავლება სხვა უდიდეს მოღვაწეთა მიერ მოწოდებული რომ როდესაც ზმინა გრიგოლ ხვთის მეტყველი ხადაგებდა homilias <muchos> წარმოთქვამდა მრევლის წინაშე და მისი ეს homiliები რაც ჩვენ ვახსენებთ მისგან ზეპირად გახლავთ უديدეს ძილად წარმოთქმული და ჩაწერილი მრევლისგან ოდესაც ის ამ homiliებს მრევლის წინაშე წარმოთქვამდა რასწავლebasაც რახედვასაც მათ გადასცემდა იმ წამს იმ წუთს თვითვე იყო იმის მჭვრედელი ესე იგი წინასწარ დაუნჯებულ და მოპოვებულ რაღაც წოდნას ერ გადაცემდა ინფორმაციის სახით მსმენელებს, თუმცა ესეც თავისთავად ძალიან დიდი ღირსებაა. არამედ უშუალოდ, რასაც იმ მომენტში ხადაგების ჟამს, სულიერი თვალით, ზეციური სოფლისგან ამზერილი თვალით ხედავდა იმას, გამოთქვამდა, რამდენადაც ადამიანური მატერიალური ენა ამას დაიიტევდა. ესე იგი უშუალოდ მჭრეტელი და უშუალოდ გამომთქმელიც. ამიტომ არო მის გამოთქმას, მისეულ გამოთქმას, მისეულ ხადაგებას თანახლავს განუყრელად абсолютно расховыбули стили, гамоткмити стили და სხვა გარად შეუძლებელიცა, მისი ხომილები არ გახლავთ, ასე ვთქვა, განმარტებითი, מצობრი მსჯელობის სახით, სადაც სიმარტივე гамотქმისა სახეზია, ემიტო რომ რევლიусმენს, араმეთ, უმრავლეს შემთხვევაში, ფაქტობრივად ყველა შემთხვევაში, გრიგოლフტის მეტყოლის гамотქმिती სტილი, მისი მქადაგებლური სტილი გახლავთ მინიშნებითი ირიბი და უაღრესად თანაშეზომილი და თანაშეწორებული ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა სტილთან. წინასწარმეტყველნი მოgekხენებად გواعუწებდნენ მათmier სულიერი თვალით აღქმულსა და განცდილს, რაც მათ წინასწარ განჭვრიდეს და იხილეს, მაგრამ ყოველივე ამას ისინი გამოთქვამდნენ მოწავებითად, სახისმეტყველებითად და არა პირდაპირ, არა განმარტებითად. მართლაც შეუძლებელია რომ ადამიანი რაღაცას ჭретდებე თლიანად მოცული და განშუალულიყო იმ ზეციური უაღმატებულესი სიკეთით რაც მართalthათვის არის დაწინდული ამ ყოველივეს წიაღში იმყოფებოდე და ამავდროულს მატერიალური ენით მყისვე ყოველივეს უძებნიდე განმარტებით ფორმას ასე თისკურსიული მსჯელობის ფორმას სადაც ყოველი სიტყვა დაλαგებულია ხოველი შემდგომი მსძლობა წინარეს მოძდება სხვა ეს შეუძლებელია იმიტომ რომ ადამიანის სულიერი გონება ადამიანის სულიერი თვალი და მისი ღთიური გონება მთლიანად იმ ზეციური მადlit არის გამშვალული იმით არის დასაზრდოები და ამ ქვეყნიურ სოფელზე ფიქრობს მხოლოდ იმდანაც უკვე, რამდენადაც მის წინაშე მრევლი დგას. რამდენადაც მას უديدესი პასუხისგებლობა აკისრია, რომ ღვთის მადლით, რადგან ღირსი გახდა ამუზენეესი სიკეთის წოდომისა, მან თავისი თავით არ უნდა შემოფარგლოს. ამ სიკეთის განცდა არამედ აუცილებლად ხופსაც გაუზიაროს. აი ამ უديدესი პასუხისგებლობით გამშოული გრიგოხთის მეტყელი გამოთქონს კიდეს მყისერად ყოველივე მისგანვე განtildeლს და ეს კამოთქვა მი, რა თქმა უნდა, ვერ იქნება კлауვაღნიშნავთ მთლიანად ამ ქვეყნიური გონებით, ამ ქვეყნიური წინასწარ შემოშეევბული გეგმით წარმართული და ვერ იქნება, იმიტომ რომ ის გონებით ყოველივე ამაზე იმ მომენტში აღმატებულია ის. ზემატერიალურ მდგომარეობაშია, აბსოლუტურად განსხვავებულ, მსგrandnობლობაშია, სულიერ მსგrandnობლობაშია და მხოლოდ რამდენადაც ხორცილად კлауდაკავშირებული ამ ქვეყნანასთან პირდაპირ ვერ იტევს მატერიალური ფორმა ამ სათქმელს და რამდენადაც იტევს და რა ფორმითაც იტევს იმ ფორმით გამოდკოს ეს ფორმა კი ყოველთვის ირიბი გახლავთ წინასარმეთყვльні როდესაც მართლაც წინასს რა უწებდნენ მათ თანამედროვე კაცობრიობას უديدეს სამომავლო მოძღრება სამომავლო დახსრულებად საიდუმლოს და ეს გახლავთ ხთვისგანკაცება რა თქმა უნდა პირდაპირ ამას ვერც თვითონ დაიტევდნენ материалურ карсში, материалურ გონებით და მასალური სიጥვით ვერცხფს ვერ გადასცემენ. ყოველივე საუცილებლად სახის მეტყელებითი ფორმით უნდა გამოთქმულიყო, რადგანაც ვერცხს მსმენელი დაიტევდა ამ მათვის უცხო და როგორც ეკლესის მამათაგან არის მოხმობილი ტერმინი დადებითი შინაარსით, მათვის საშინელ თავზარდამცემ საიდუმლოს. საშინელს იმგაგებით რომ ეს რეალობა ღვთისგანកើតება და კაცობრიულ გონებაზე და небесмир კრнилиებით გონებაზე იმდენად აღმატებულია რომ შიშის ზარს წემსმას ჩვენ უბრალოდ თანდათანვე შეჩვევით რაღაც აღმატებულს ზეციურს და ეს შეჩვევის და შეგუების unary ყlavთისგან გვვაქვს მომადგენლებული თორემ თელი სიღრმით დაფიქრება იმაზე თუ რას იტევს თავის თავში ეს უზენაესი საქმე ღვთისა ყოვლადმიנסამებისა сакме як ერთი гахлавт რომ ზეгმერთი 간កაცდა რომ ღმერთი 간កაცდა თუ რა არის ეს როგორ შეიძლება ღმერთი შემოქმედი ქნილებაში შემოვიდეს იმდენად აუხსნელია იმდენად მიუწდომელია რომ უეჭველად აბსოლუტური დადუმებისგან შიშისგან თავზარდაცემის განცდისგან მიხmartaus quella knilebas matchoris quellaze უფრო აღმატებულ ангелозებსაც კი ისინი შეძლწუნებული არიან ამ უديدესის საიდუმლოთი რადგანაც ეს ყოვლით ხელშეუძლებელია ქნილებითი გონების ყველაზე აღმატებული დაშვებაც კი ესეი ყველაზე აღმატებული რაღაც ვარაუდიც კი ამის შესაძლებლობას გამორიცხავს იმდანად შეუძლებელი საკმე არუმ ღმერთი განკაცდეს და ეს შეუძლებელზე შეუძლებელი აბსოლუტურად შეუძლებელი ქნილებითი გონებისთვის აღსრულდა ღვთის გულმოწყალებით კაცმოყარეობით და აი ამას წინასწარ მეტყველებდნენ ზველიაღთმის გამორჩეული ღვთისმეტყვლნი ჩვენ მათ ძინასარმეთყვლთ უწოდებთ მაგრამ ეკლესიის მამები მათ შინარსუბრივი ხედვიდან გამომდინარე შინარსუბრივი კუთხით პირველ რიგში რა თქმა უნდა ღვთისმეტყვლთ უწოდებენ ისინი ყველანი ღვთისმეტყვლნი გახლავთ ღვთისმეტყვლთა კორიფე მოსე ძინასარმეთყვლი რა თქმა უნდა დავით ძინასარმეთყვლი 4 დიდი და 12 მცირე ძინასარმეთყვლ და მრავალი სხვა ნზველიაღთმის პიროვნათ თუნდა ავტორნი იმ დროს ნამდვილი ავტორი ყოლაძმი და სამება სულიწმინდა იმ ნაუწები სიბრძნისა, მაგრამ ისინიც როგორც ამ სიბრძნესთან თანაზიარნი ამ სიბრძნის საკუთარ თავში დამტევნი, მათ მიიღეს ეს გული გაuxსნეს ამ უზენაეს სიბრძნეს და მათი პირით намеტყველები კაცობრიობისთვის, თუმცა უშუალოდ მეტყველი სულიწმინდაა, მაგრამ მათი პირით მეტყველებს, მათი კალმით წერს, მათი სიტყვით გამოთქვამს, აი ესეც კი აი ამგვარი შეხებაც კი უზენაეს სიბრძნესთან უაღმატებულეს წეშまりტებამდემ ამაღლებს ადამიანს და რა თქმა უნდა ის ღვთივგან ბრძნობილი ღვთისმეტყველია. აი ამგვარი ღვთისმეტყველი გახლავთ ძველი აღთმის წინასარმეტყვლნი და მათი გამოთქმითი ფორმაც, როგორც ეს ყოველთვისაცაა ცნობილი, არის უაღრესად რთულად საძდომი, მინიშნებითი, ალეგორიული, ანუ როგორც ეს შესანიშნავად არის დატevნილი ძელქართულ და ამბოლოხანებში ქანახლებულ ტერმინში, სახისმეტყველებიტი. ამგვარივე გახლავთ زمينдагы გრილო ხტის მეტყელის ჰომილიებიც იქ ყოველナビჯზია რაღაც შინაგანი დაფარული აზრი არა ყაფიო და არა აშკარად გამოთქმული იმიტომ რომ მატერიალური გარსი პირდაპირ გამოთქმას ასეთი ღრმა საიდუმლოსას ვერიტებს შესაბამისად მოძებნილია ირიბი ფორმა გამოთქმისა და ამ ირიბ ფორმას სიღრმისეული ძდომისთვის განმარტებაა საჭიროება ამგვარ სახის მეტყელებით უწቀვაში სახის მეტყელები თი ფორმის ხადაგებაში რა თქმა უნდა გრიგოლ ხრისმეთყოს შემოაქვს სათქმელის გადმოცემის სრულყოფილად გადმოცემის მიზანდასახულობით შემოაქვს მთელი თავისი უდიდესი და უღルメსი განსწავლულობა, ერუდიცია, რა თქმა უნდა ხთიმიმადლებულ ნიჭიერებასთან თანაშერწყმული და ჩვენ მართლაც თუ ვინმესთან პირველში სწორედ გრიგოლ ხრისმეთყოსთან ყოველ ნაბიჯზე ვპოულობთ გამოკრთომას, ირიბ გამოვლენებას, მის მიერ ათვისებული მთელი იმ დროინდელი კაცობრიوي კულტურისას, პირველ რიგში რა თქმა უნდა ანტიკური კულტურისას, და ეს ყოველივე თანაშეზრდილია თანაშეწნულია იმ ზogad ქსოვილთან, რაც გრიგოხთის მეტყოლმა თავის ღрма სათქმელს, გარეგანის სახით მოუკსოვა, გარეგანის სახით მოუძებნა, რომ ეს შინაგანის სათქმელი სხვებისთვისაც გადაეცა. აი ამგვარმა ფორმამ მისი მეტყოლებისა, მისი გადაგებლური მოღვაწეობისა ამგვარმა სახის მეტყველებითმა ფორმა ამგვარმა სიმბოლურ ალეგორიულმა სტილმა მეტყველებისამ შექმნა უცილებლობა გრიგოフტის მეტყოლის შრომათა კომენტირებისა, რომ გამარტებანი დართოდა მის შრომებს სხვა, ასევე უديدეს ღვთის მეტყвеלתა მიერ, რომლებიც ღრმად წდებოდნენ ბოლომდე წდებოდნენ გრიგოフტის მეტყველის სულიერ ხედვას და მათ ივალდებულეს სწორედ, რომ ეს უღルメსი სწავლebანი რაც შეიძლება ისრულით სხვადასხვა განმარტებების მოშველიებით მკითხველისთვის წარმოეჩინათ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ კუთხით ღვთისმეტყველები თი კომენტარების აუცილებლობის კუთხით გრიგოლ ღვთისმეტყველი სეკლისიუმ წერლობაში ფაქტობრივად ცალკე დგას, გამორჩეულია, რადგანაც თუმცა კომენტარები ჩვენ ვიცით სხვა ღვთისმეტყველთა შრომებსაც მეტნაკლებად დართვია, მაგრამ ასეთი მასობრივი კომენტირებითი პროცესი ასეთი კეთრია უცილებლობა განმარტებითი სკოლიოებისა რაც გაზდევს ყველანაშო გრიგორ თისმეტყელისას კიდევ ერთხელ აღნიშნავთ სხვა ავტორებთან შესამჩნევი არ არის რა თქმა უნდა სახეზია და ვიცით რომ ვრცელი კომენტარები დაერთო წმინდა დიონისე აროპაგელის შრომებს გარკვეული კომენტარები დაერთო თუნდაც ისეთ საყოველთაოდ გამოსაყენებელ სახელმძღვანელოს როგორიც გახლავთ წმინდა იოანეს სინელის კიბე ანუ კレმაქსი და ზოგი სხვა შრომას მაგრამ ეს ყოველივე მაინც ფრაგმენტულია, ან და თავისი ახსნა აქვს. მაგალითად, ფრაგმენტულობა სახეზია კონკრეტულად წმინდა იოანეს სინელთან დაკავშირებით, იმიტომ რომ უმრავლეს შემთხვევაში იოანეს სინელის სიტყვებს კომენტარი არ შეtildeება თავისთავადაც ცხადია, თვითონაა კომენტარი, თვითონაა განმარტება, მაგრამ ზოგი შემთხვევაში ეს მოყვάζეც, ეს უდიდესი ასკეტი, შეთაგონებული სწორედ წმინდა გრიგორი თისმეთყლის შრომებით, და ეს ყოველგანჩას მის სწავლებებში, ასკეტურ სწავლებებში თუმცა, უბრალო შემთხვევაში ირი ბადმითითებული მასზე, ეს ეგრიგოフის მეტყველზე, ან ის შეიძლება შემთხვევაში პირდაპირ მიতিতებულიც ხვთვის მეტყველის სახelift, აი ამით შტაგონებული ზოგიერთ თვითონაც ივანეს სინელიც მიმართავს ირი ბთკმას ძველი ქართული შესანიშნავი ტერმინ რომ გამოვიყვენოთ სიტყვა ქცეულობას. სიტყვა ქცეულობა აქ ორიოდე წუთით აღნიშნავთ გახლავთ ბერძნული სიტყვის ალეგორიის რომელიც აღਵელთაობაა გავცელებული უძველესი ქართული შესათყვისი აქ მცდელობაა ამ სიტყვის შინაარსობრივი თარგმნა და ეს მიღწეულია სიტყვაქცეულება. ესე იგი, არა თქვა პირდაპირი ნათქვამი, არამედ ქცეული, ანუ ირიბი, ანუ შეbrunებული ნათქვამი და ახლობიტროთ თქვა და სიტყვაქცეულობა ანუ ალეგორიული მეტყველება. ფიქრობთ, ეს სიტყვა სახის მეტყველების მსგავსად ახსადგენია თანამედროვე ენაშიც იმდენად ტევადი და გამომსახველი ტერმინი გახლავთ. აი ამ სიტყვაქცეულობა ზოგჯერ იოანესინელის მიმართავს და შესაბამისად აუცილებლობა ხდება, მისი ამგვარი იშვიათი, მაგრამ მაინც არსებული სწავლებებისა და შეგონებების განმარტებისა. და ეს განმარტებანი სხვათა შორის მინაფოტი პატრიარქმო უდიდეს მოხვის მეტყოლვა მოგვაწოდა ჩვენ ქართულადაცა იოანესინელის კレმაქსი ერთი მხრივ თარგმნილი თითქოს კომენტარების გარეშე, თუმცა იქაც ახლავს გარკვეული კომენტარები ექთემიათონელისგან და შემდგომ გელათურ სკოლაში ფოტიპატრიარქის მიერ თანაშერტული კომენტარები თვლიანად თარგმნილი რაც ხოთაშორის კარგახანია გამოცემას ელოდება ეს უძწინვალესი უდიდესი საქმის მეტყოლო ძეგლი ეს ძველი ქართული თარგმანი გელათური თარგმანი პეტრე გელათელისგან შესრულებული მე-13 საუკუნის ალბათ პირველ ნახევარში უეჭველად გამოცაცემი გახლავთ იმდენად დიდი ღირსებების შემცველია მაგრამ ახლა ჩვენ ის ის რაც ვახსენეთ რომ აი ეს კომენტარები ქართულადაც თარნილი ადასტურებს რომ იონესინელის ფალკეული გამონათქვამის კომენტირებაც ხდებოდა. სწორედ იმ მიზეზიდან გამომდინარე, რა მიზეზითაც გრიგოლ ხვთის მეტყოლის მთელი შრომების კომენტირება გახდა აუცილებელი, აირიბთქმათა გამო, მინიშნებით შეგონებათა გამო, სახის მეტყოლებით ანუ სიტყვაクセულებითი მეტყოლების გამო. რაც შეxlabel წინდა დიონისარო პაგელის შრომების კომენტირებას შემთავის დღეზე ამღვაჩის შესახებ როდესაც საუბარი გქონდათ მაშინაც აღნიშნავდით რომ აქ ძირითადი ფაქტორი ამგვარი კომენტირებისა გახლდათ დამტკიცება უეჭველი დამტკიცება იმისა რომ წმინდა დიონისე ევროპაგელი მართლმადიდებული ღვთისმეტყველების ერთ-ერთი ფუძემდებლთა განია და არა მონოფიზიტი არა ერეტიკოსი არა გყalbის მქნელი და ასე შემდეგ когда мы историис агар гавимеоремт убраулт шегахсенებთ რომ цпинда дионисиопаგელის саხელი როგორც ავტორიса როგორც шромების ავტორიса პირველად მიтითებული იყო монофизит северозантиохелисგან მისგანვე цитата мохмобили оргзис это мохта 6-ე საუკუნის პირველ ნახევარში შემდგომ, rodentsats <grabas> წნobili Antiochi iskreba ga imarta amkremaze sored monofizit ta mkhridan ikna vitomz da mati mozgurebis argumentirebistvis Dionysiovabagelis shromebi mokhmobili da damotsmebuli martmaidebelta mkhridan pirikhir gakwirueba gamotkulis pinda Efrem Antiochielis mkhridan rom aseti shromebi matvisotsnobia magram rakhani shromebi gamovlinda autsilebloba sheikna imisa რომ მართმადიდებელ შეიძლება შეესწავლათ ეშრომები, რა შრომებია. ჩვენ არაერთგის აღნიშნავთ, რომ მართმადიდებლობა ხელაღებით არც არაფერს უარყოფს და არც არაფერს იღებს. აბსოლუტურად მის ხალმის ხალხდება ყოველფრის გამოძიება. ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ასე იყო ძველად, ეს რაც ხარვეზი დღეს უკეთ რაც შეсамჩნევია, ოდენ თანამედროვე მოვლენაა, როცა ხელაღებით კი არა აბსოლუტური სერმიცევინთობით როცა რაიმე მხილებულია იმის უარყოფაც კი ზოგჯერ ძალიან ჭირს მაგრამ ძველად თუ კი რამ მხილებული ικნებოდა მოკეთრად ικნებოდა იგი მოკვეთილი და თუ კი რაიმეს ჭეშმარიტება დამკິດდებოდა ყოველად უშეღავათო და ყოველგვარი შიშისა და მიჩქმალვის გარეშე ყოვლითურ კლიანობაში ικნებოდა მიღებული თურა ხარვეზი მას ახკონდა ამგვარად ივალდებულეს უდიდესმა საეკლესიო ღვთისმეტყველებმა წმინდა დიონისე აროპაგელის შრომათა განმარტება რა იყოს შრომები ეს სიახლე ფორმით და ანუ გამოჩენის თვალსაზრისით რომ სიახლე გახდათ ჭეშმარიტი შრომებია თუ ناقალბებია რაიმე და ისეთმა დიდმა პიროვნებებმა როგორიც გახდათ იოანეს კიტოპოლელის წმინდა მაქსიმემ ხсарებელი განსაკუთრებული ასევე უმნიშვნელოვანესი მასშტაბელი წმინდა გერმანოს პატრიარქი მათ საკუთარ კომენტარებში არეობაკიტულის შრომების აბსოლუტური უზადოება და არამხოლოდ უზადოება უპირატესობა და უაღმატებულესობა მოძღებისა კაფიუტი წარმოაჩინეს. აი ეს იყო ძირითადი ფაქტორი, ყველავ აღნიშნავთ დივერსავაგელი შრომათა კომედირებისა, რა თქმა უნდა, ამას თან ახლთა აუცილევლად იმ უღルメსის სწავლებების განმარტებისა, რასაც რიგითი მკითხველი ვერ დაიიტევდა. რაც შეეხება წმინდა გრიგოლ ხთისმეთყოს, როგორც აღნიშნეთ, მასთან თავისთავად ახხადე არავითარი პრობლემა. მის ინაშრომების და მის მოძღვრების მარქმალიდებლურობის დამკვიდრების არ არსებობდა, აქ პრობლემა მხოლოდ ერთი იყო. ხთისმეთყველი მჭრეტელი, ხთისმეთყველი ადამიანური ენით ან უკაცობრივიენით გამომეტყველი მისგან განჭვრეტილს ირიბი წესით გამოთქომდა და ამ ყოველივეს განმარტება ეს საჭიროებოდა რომ სრულყოფილად შემეცნებულიყო ის სათქმელი რასაც გრიგოხტის მეტყველი გადმოგცემდა. ცხადია ეს არნიშნავს იმას რომ გრიგოხტის მეტყველთან ჰომિલેტიკოსობის პრინციპი დაჭრდილულია. ჰომિલેტიკოსი ინスピროვნება რომელიც უხადაგებს მრელს და მათვის საწდონს ხდის წეშまりთ მოძღვრებას. ქენაკ საუბრობთ გრიგოღთის მეტყელის შრომათა ამომწურავ წდომაზე თორემ გარკვეული წესით გრიგოღთის მეტყელისგან ყოლა იღებს იმდეს რამდენსაც დაიტევს როგორც ეს საზოგადოთ თქმული ეს ნობილი და კარგი გამონათვამი ვინც რამდენს დაიტევს და რამდენის მიმღებიცა იმდენი შეუძლია გრიგოღთის მეტყელისგან მიიღოს ასე რომ მუსარგებლო არავინ არ ხდება მაგრამ ის პირნი რომლებიც თანდათანობით წინაურდებિયાન მოძღვაშ და უფრო და უფრო მეტის მომთხოვნნი ანუ ძოლი ქართული ტერმინ რო მოვიხმოთ მოქენენი არიან მოქენენ გახლავთ მომთხოვლის მთხოვნელს რა თქმა უნდა უფრო ღრმად შესვლას გრიგოხტის მეტყელის მოძღრებაში მეცადინეობენ და ხელის აღმწრობნი ანუ შემშველებeln თანაშემწენი მათნი ამ პროცესში ხდებიან სწორერის მოღვაწეები რომლებიც გრიგოხტის მეტყელის აღმატებულნი არიან ცალღუთთ რომ სიღრმისეულად ճaszვნენ ხვთვის მეტყველის სწავლებს და ხმებს გამოთარგმნონ ანუ განუმარტონ ეს ყოველივე ჩვენ დროებით აქ შევჩერდებით გმადლობთ ყურადღებისთვის